გაუმჯობო ყველას და დღეს ჩამოგითვლით თამაშებს, საშიშ თამაშებს. პირველი არის ასეთი თამაში და ქვია ინგლისურად Ophelia და აქ არის art პირველი და character პირველი და character ორი. ანუ აქ არის ესეთი საშიში ადამიანი, რომელიც მოგზდევთ, ანუ ბევრი რაღაცა ლაბირინტებიცა მოგზდევთ, რანიცა, სახლებიცა და ბევრი რამე. მეორე არის Before Truth. გირჩევთ ითამაშოთ. ანუ საშიში თამაშია რა. ეს არის Granny, ანუ ტელეფონის თამაშია კიდე. და კიდე აქ ანუ Granny უბრალოდ Granny თამაშია, ოღონდ Roblox-ში და აქ არ დადის Granny, ანუ მარტო სახლში ხართ რა. The Grandma, ანუ The Grandma და აქ ხართ სახლში და მიდიხართ ბებიასთან. ნუ ბებია თურმე დაიღუპა და მერე მაგის სახლში ხდება გაუგებრობა. კიდე არის ეს თამაში Slender Man, ნუ მე ცოტა ვითამაშე, მაგრამ არაფერი არ მახსოვს. მით გემშვიდობებით და ნახვამდის.